შეჩერებული მშენებლობებით დაზარალებულთა ასოციაცია ბათუმში მოქალაქეებს შეხვდა, რომლებიც წლებია უპასუხესკებლო დეველოპერული კომპანიებისგან ნაკისრი ვალდებულებების შესრულებასა და კუთვნილი ბინების მიღებას ელოდებიან. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ შეხვედრაზე დაზარალებულებმა ორგანიზაციის ხელმძღვანელობას მათი პრობლემები გააცნეს და არასამთავრობო სექტორის მხრიდან პრობლემის დარეგულირების გზები მოისმინეს. როგორც ასოციაციის დამფუძნებელი გიგა წულეისკირი აცხადებს, იგი მზადაა გადაიბაროს ყველა შეჩერებული მშენებლობა, მოაწეს რიგოს ფინანსური დოკუმენტაცია და მშენებლობების დასასრულებლად მოიციოს ახალი ინვესტორები. ჩვენ სავაზროთ მოსახლეობა, ჩვენი იურიდიული კონსტატაციები, ჩვენი იურიდიული მოსახლეობა სრულად უფასოდ და გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, რომელსაც ჩვენი იურისტების გუნდთან ერთად ნაბიჯნაბეჯ მიყვები და ვინაიდან ეს ძველი დამზარალებელი დეველოპერული კომპანიები, რომელმაც ან ვერ ან არ შეძლეს შენობების დასრულება, ისევ განკარგავენ ამ დაზარალებული ხალხისთვის, მიგვაჩნია ეს ამორალურად, არასრულად იურიდიულადაც და გვინდა, რომ მოხდეს ხელშეკრულების სამხრივად ანულირება. ჩვენი სამოქმედო გეგმის სტრატეგიის პირველი ნაბიჯი სწორედ ეს არის, უნდა შეიქმნას ამხანაგობები სხვა დეველოპერულ კომპანიებთან, უნდა უკვე ჰქონდეს ჭიდრო ურთიერთობა ამხანაგობას და არა დამზარალებო დეველოპერულ კომპანიას. ჩვენი ასოციაციის იურისტები სრულად უსასყიდლოდ უწევენ მსგავსი ტიპის დაზარალებულებს მომსახურეობას. განვიხილავთ, თუ რასთან პრობლემა, რომელ ხელშეკრულებასთან, არსებობს რამოდენიმე ტიპის ხელშეკრულებები, სადაც იდება ერთ და იგივე და რამოდენიმეჯერ. ამ მოთხოვნით შევდივართ და მიმართავ სასამართლოს ხელშეკრულების გათილობა ცნობის შესახებ. შემდეგ უკვე ასევე იკვეთება თავრიდობის ნიშნები, სადაც მოსახლეობა არის რამოდენიმეჯერ მოტყუებული და მიმართავთ პროკურატურას შესაბამისი განცხადებით. ესეთი ტიპის დაზარალებულებს ვთხოვთ, რომ მოგმართონ, ჩვენ სრულიად კვალიფიციურად, უსასყიდლოდ გავწევთ მათ იურიდიულ დახმარებას.